გუგა ქაშიბაძე, დამწვრობის ცენტრის ხელმძღვანელი, ექიმი ბუნებრივია. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ რამოდენიმეჯერ მომიწია COVID კლინიკაში ყოფნა, COVID რეანიმაციაში, ნანახი მაქვს პაციენტის თვალები, პერსონალის თვალები, ის სიტუაცია, აქედან გამოსავალი არის ერთადერთი, ეს არის ვაქცინაცია. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე სანამ პრეპარატს გამოიგონებენ. ნანახი მაქვს DHM-ის თვალები, რომელიც 3 კვირის განმავლობაში რეანიმაციაში იყო და არ ჯეროდა, რომ მე ვიყავი შესული, იმიტომ რომ ნიღბით და აღჭურვილობით ვიყავი. ჩემს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იმუნიტეტის გამომშვების მერე უსაფრთხო ვიქნები ჩემი პაციენტებისთვის, ჩემი ოჯახის წევრებისთვის, მეგობრებისთვის და ასე შემდეგ. მაგრამ ერთი და ორი ადამიანის აცრა არ არის დიდი შვების მომგვრელი, ბუნებრივია. არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მთელი პოპულაცია და მთელი ქვეყანა აიცრას. ძალიან დიდი მადლობა ჩემ კოლეგებს, რომ ვთქვათ, მედდებს, მედნის დამხმარეებს, მაგალითს ვაძლევთ, ბუნებრივია, ესეც უნდა იყოს. ექიმები მაგალითს უნდა ვიძლეოდეთ მთელი საზოგადოებისთვის. ყოველ შემთხვევაში მე ხა ამ თუთას ასტრაზენეკათი ვარ დაგვაქცინირებული, ჩემი მეუღლეობა Pfizer-ს ჩაწერილია უკვე, უფროს გოგოს ალბათ მოუწევს ჩინური ვაქცინაცია, ასე რომ ვთქვათ, მთელ კომპლექსს შეუგროვოთ მთელი ოჯახი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ არის თქვათ სასურველი, რომ რაც შეიძლება მეტყვია ავიცროთ. რათა თქვათ ნაკლებად განვითარდეს COVID ვირუსი, ნაკლებად განიცადოს იმ გენეტიკური ცვლილებები და უფრო ნაკლებად საშიში გახდეს ჩვენი ორგანიზმისთვის. ასე რომ აიცერებ.